გამარჯობა მეგობრებო, სალამი, სალამი. აქ დაადით ჩავთეთრი კადრი და მოკლედ, დღეს ვიღებთ 2-2-ზე, ვინ უფრო მეტ ფოტოს გადაიღებს ცნობილ ადამიანებთან, მაგრამ მთავარი წესი, ვისთანაც წავალ, იმან უნდა გაგვიშვას სხვასთან. ეს არის ჩვენი დღევანდელი ვიდეოს წესები. მოთამაშეები ვართ მე, კორკოტა, ლაშა და ჯითუჯი. ჩვენ გადავნაწილდებით ორ გუნდად და ჩვენი მთავარი მიზანი არის დავაგროვოთ ბევრი სელფი ცნობილ ადამიანებთან. აქ არის ერთი ნიუანსი. ჩვენ უნდა ვიპოვოთ ცნობილი ადამიანები ხელის ჩამორთმევის პრინციპით. იმესთან უნდა გაგვიშვათ ვაჟა-ფშავა. ძალიან ლამაზ გოგოსთან გაგიშვებ. ასე ვაგროვებთ ჩვენს გამომწერებს და ვიდეოს ბოლოს ჯამში რომელ გუნდსაც მეტი გამომწერი ექნება დაგროვებული, ის მოიგებს. წაგებული გუნდი მოთავსდება აუზში, რომელიც იქნება სატვირთო მანქანაზე და გაივლის რუსთაველიდან თავისუფლებამდე. მოგებული გუნდი დაჯილდოვდება 2000 ლარი. მინდა ვთქვა, რომ ჩემი არხის გენერალური სპონსორი დღეიდან არის ამბასადორ ბეტ. დიდი მადლობა, რომ გვერდში მიდგახართ და მეხმარებით არხის განვითარებაში. ეხლა კიდე შევდგეთ ვიდეოს. 3 საათი გვაქვს დრო იმისათვის, რომ 3 საათში ისევ აქ უნდა მოვიდეთ. მაგრამ ამ 3 საათიდან ეხლა მე და შენ ლაშა, მე მოვიტანე კარტები. უბრალოდ კარტის დანახვა აღარ. და კამერას რო ვაჩვენო. მოიცა ეწამს. ჯერ უნდა ანახოთ, რომ ყველა განსხვავებული ვიყოთ მართლა. ვანახეთ, ყველა განსხვავებული აბსოლუტურად. ჯერ უნდა ანახოთ თავი. არა, არა, აჩვენე, არ ვარ. ჩვენთან არ არის არაფერი. სო, დაადე სამიან ჯვარი ხო ასე? თუ ჩემი ამოვიდა უფრო მაღალი, თქვენ გაქვთ პირველი დასჯა. შემოსმაო. ახლიდან. აუცილებლად. რა თქმა უნდა. კომენტარებში კაროლ აგური, ჩემთან დაგებული არაფერი არ არის. რა ვიცი? პირობა არის კაცმა, ჩემთან იქნებ დაბალი დაგებული უფრო არის. არაფერი არ არის. არა, მოიცა ერთი წამი. სენსუს. ლაშა, გაჩერდი ლაშა. ძალიან სამართლიანად. გაჩერდი. ერთი გამარჯობა ზემო როგორ ზანდები? რომ მოხვიდეთ ველოსიპედთან თუ შეიძლება. აიხარეთ იცოცხლე. გელოდებით. თემა რა არის? ესე იგი ძალიან გთხოვთ და არ 2 საათი ვიდგე. გზად ხართ ბიჭებო? 3 საათიდან 1 საათის განმავლობაში მოგიწევთ სიარული აი ამით. გამარჯობა. ეს არის ჯუბას ეტლი, რომელიც შეგიძლიათ აი ამ ნომერზე დარეკოთ და მოგემსახურებათ. 1 საათის განმავლობაში შეგიძლიათ დაბრძანდეთ ლაშა. ნუ გერიდება ლაშა, მიდი. აი აჰა. თქვენ კარტებში წააგეთ. მე წავაგე და არ ვიცოდი. თქვენ გუნდი ხართ, თქვენ გინდოდათ რომ გუნდი ყოფილიყავით. თქვენ ხართ გუნდი. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ მივდივართ BMW-ით. ხო და ეგენი მიდიან იმ ფანოღით ვარკეთილში. აგერ არის. აი აგერ მოვაჩერე. ვასა რას ალიდნი ხარ მოკლედ რა. აუ ხარ ვასა ჯიგარი ხარ. მოვაცდინეთ, მადლობა ძმაო. გაშვებით ძმებო. რა ფოტოს გადავიღებ თუ შეიძლება. მოდი ძმაო. ეგა. მთავარი წესი რა არის? ეხა უყურე, ვეჯიბრები ჯითუჯის და ლაშა გელაშვილს. მაგრამ ვისთანაც მივდივართ, იმან უნდა გაგვიშვას სხვასთან. დანელიასთან გინდა? რავი, შეგიძლია დანელიასთან გაგვიშვა. დანელია უკვე იყო ვიდეოში. მოდი ეხა ბოლოთასთან გაგვიშვა. კაი, ბოლოთასთან გაგვიშვებ. სო, კაი, დავურეკ. ვას აქ თავაზობს ან დანელია ან ბოლოთავ, მაგრამ იმდენად სუსტი გუნდი არის ლაშა და მე პირდაპირ თავაზობ, რომ ბოლოთასთან წახვიდეთ, რომ გაგიჭირდეთ. ხო, იმიტომ რომ ეგენი ცხენებით დადიან ეხა ქალაქში, ხვდები? ბოლოთასთან გვიშვებ, ხო? ბოლოთასთან გიშვებთ ვახოსთან. კარგი. ახალი პროექტი დაიწყო სახრაშუნო და იმსახურებს მე მგონი, რომ კი. ვახო! ეხა მითხარი რომ ვალი უნდა დამიბრუნო. ვალი უნდა აგიტო გირეკავ, კი. ეს მომზადებული იყო, ხო? უთხარი ხო? ბიჭო, მისმინე. იცი ხო რაზეც გირეკავ? აი ეხა ვახო მაშინ მისაფას ჩამიგდებს. ვასას ძალიან დიდი მადლობა. ვასა არის ძალიან გულიანი და ძალიან ჯიგარი ადამიანი და ოქრო ხარ რა. ძალიან მაფასებ და ძალიან მიყვარს მო. შემოგევლე ასევე ძმაო, წარმატებები. გაიხარე ძმაო. და იმედია მოიგებთ ეხა რა. მოვიგებთ აბა რა. სო, წავედ, მადლობა რა. აი ვასა ჯიგარი ხარ, მადლობა ძმაო. დიდი მადლობა. არ ჩამოვალ ჩემი. რა ხერითი მოგაკითხე? ყველაზე მაფიოზური ის არის ძმაო, სამგზავრო. გუგა, შენ გადაგვარჩინე ძმაო, რო იცოდე. გუგა, ეხა ერთი კითხვა გვაქვს რა. ყველაზე ახლოს ვინ გეგულება? აგერ ძმაო, მეორე ადამიანიც. გამარჯობა, როგორ ახართ? თქვენთან ფოტო შეიძლება? სო ეგ არის. რა სიამოვნოა? გადავიღოთ ფოტო რა მაშინ და ხო, ვინმეს უნდა გაგვიშვათ რა, ვინც ყველაზე ახლოს გეგულებათ, არ ვიცი, ვაჟა ფშავა. ძალიან ლამაზ გოგოსთან გაგიშვებ, მანუ მორღულიასთან. შენ თქვენ გაიხარეთ, ხო, ეგ არის. მანუს ვიცნობთ, მანუ გვიპასუხებთ ხო? სო, მოკლედ მოვედით, ეხა ვახო ჩამოვა, ვახოსთან გადავიღოთ, ვკითხოთ რამდენი გამომწერი ყავს და წავიდეთ მერე სხვასთან ვნახოთ ვისთან გაგვიშვებს რა. ოპა, ოპა, მოდის, მოდი. თუ შეიძლება რომ ჩამოხვიდე. გამარჯობა ბატონო ვახტანგ. ვა, როგორ ახარ, როგორ ახარ, როგორ ახარ. მოკლედ მოვედით შენთან ფოტოს გადასაღებად, როგორც კამერა შეიყურე ძმა. როგორც ვასამ გითხრა. ხო და ოღონდ მთავარი წესი რა არის, იცი? შენ უნდა გაგვიშვა ვინმესთან კიდე. კავშირი ეხლა აქ ყავს მაგარი კაცი, რომელიც 180,000 გამომწერი ყავს. მაგასთანაც გადაგაღებინებთ ფოტოს. ჯეკპოტი დაგვეშ. 180,000 გამომწერი. ანუ აქ 400,000 გამომწერია უკვე და აქედან გაგიშვებთ ოქტოპუსთან რა. ოპა! კი ბატონო. დავაი ოთხივე. წამ. წავედით. ეს კორკოტაა, ეს ქსენსუსაა. სასიამოვნო არის. აქეთ მოდი ფოტო გადავიღოთ ერთი რაც შეიძლება. წამო. მოდი ბიჭებო. ამაზე ნიჭიერ კაცს ვერ ნახავ ძმაო, ვისთანაც არ უნდა მიხვიდე. მოგესალმებით ძა. ეგ არის. ეხლა რომ მითხრათ რამდენი გამომწერი ყავს? 180,000 გამომწერი ყავს ფორჩულს. 180,000. ვაუ, ძალიან მაგარია. აი, კარგი, მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობა დიდი. გაზრდილი ვარ თქვენ შუა ქალაქის სიმეებზე და გაფასებთ ძალიან. აი, ეხლა ვისთან გვიშვებ? მოკლედ 227,000 გამომწერი ყოლია მე და აქედან გავიშვებ კალატოზებთან რა, ოქტოპუსთან გოჩოლეიშვილი ყველა. ცოტა და ნუ ოქტოპუსთან. ძალიან მაგარ ხალხთან ერთი. ე. წავედით. ხო. დავაი, დავაი. ოი ძმა. წამო, წამო. აბა, რაღაცა სწორად მოვედით? ესე იგი, არაპროპორციული ჩელენჯის გამო, პეტლების, ცხენების და ფეხების ცერულის გამო, ნახევარ საათს გვიმატებს ქსენსუსა. როგორ ბრძანდებით? როგორ ხარ? გამარჯობა. როგორ ხარ? ლევან როგორ ხარ? სასიამოვნოა. გამარჯობა, როგორ ახარ? თქვენ ხო ორი არხი გაქვთ? სამი. სამი არხი. ცალ-ცალკე არხები გაქვს. ანუ ცალ-ცალკე არხი ხო არის? ხო და ორი არხი მინიმუმ გვეცვლება, იმიტომ რომ ერთს გადავიღებთ ერთ ადამიანთან, მეორეს მეორე ადამიანთან. ანუ ემილი ფემილია ჩატოლი ემილი ტივი და დანი ტივია. ხო, სამივე იცვლება. დანის და ემილი. ცალკე მესამე არხიც გაქვს? კი. სათითო სამი. სო ეგ არის ხო არ გადა მოვიგეთ ბიჭო. კაი, თან გადავიღოთ რა ეს ერთი. ძალიან დიდი მადლობა რომ გვეხმარები დანი, ნახე? დანის კი ყავს 400,000 გამომწერი. აუ, რას იძახი და ლევანისთან. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ გვაქვს სივრცე, ჩვენი სივრცე და სადაც მაფიის პროექტს ვიღებთ და გამოიარეთ, გეპატიჟებით, მე ვნახე თქვენი ვიდეო და ძალიან მომეწონა და აი მადლობა და მადლობა ძალიან დიდი რა შეგაწუხეთ და გაიხარეთ რა. ქსენსუს! აი გადავიღე, ეგ ნახევარი არა არა ქსენსუს! ეგ ნახევარი საათი შენ თვითონ დაიმატეთ რო. მოვედით მოკლედ აგერ ოქრო ადამიანთან. კარგად შენ როგორ ხარ ძმაო? აბა რა ხდება? მოკლედ ფოტო უნდა გადავიღოთ შენთან ერთად. 300 ლარი ცოტა გაძვირდა. 20-ში გაგეცვლით რო გინდა. ბოლოს 200 იყო მახსოვს ესე გითხარი მე 300 გახდა. ბიჭო როგორი ჩალენჯი გაქვთ აბა? კიდე წესი რა არის? იცი ვინმესთან უნდა გაგვიშვა. მაღალ გამომწერიანი არხი. მაღალ გამომწერიან არხთან. მახარა გაწყობ დაურეკო? გვაწყობს. წავედით ხო, გადავიღოთ ფოტო ჯერ. მოდი, ტელეფონს გააძვირ ტელეფონს. ჩვენს ტრენერთან. მოდი ბიჭო. ეგ არის, ხო? ეგ არის? ეგ მარტო შენ შეგიძლია, ხო დააჩის. მახარასთან დარეკვა? ხო. კიდე ბანკის ოფიცერს და რამდენიმე ხელოსანს კიდე. ვა არ იღებს და მოკლედ საეჭვომ არ უპასუხა, დროში ვარ შეზღუდულები. ალბათ ის რა ქვია, შეხვედრაზე ან რაღაც რა და ან შეხვედრაზე ან ღობეს აკეთებს, ორი ვარიანტი. საბასთან გინდა რომ გაგვიშვა, იმიტომ რომ ჯუღზარ ჯუღელი და ბევრი ისეთი დაინტერესო ტიპები არიან რა. მოკლედ ხალხო 14 ივნისს ტარდება ჩემპიონატი, სადაც 4 ქვეყანა შევეჯიბრებით ერთმანეთს. და სხვათა შორის ჩვენ სამივე ვართ, გიორგი არის ჩვენი ეს მაისური რა მაგრად იქნება. მადლობა, მადლობა. ახლა ხო გითხარი, რამდენჯერ გითხარი, მიდი და არ. ბილეთები იყიდება ტკტჯ-ზე რა და რა, შენც უთხარი. ჩათვალეთ, რომ ეს არის საერთაშორისო ტურნირი, YouTube ლიგა, ოღონდ უცხოელი იუთუბერები ჩამოვლენ, დიდი მიზნები აქვს ამ ტურნირს და მოდით დაუჭირეთ ბიჭებს. საქველმოქმედო არის. საქველმოქმედოც არის, რაც მთავარია და გადაირიცხება ეს ფული იმათაც, ვისაც უფრო ჭირდება ვიდრე ჩვენ. ასე რომ ჩვენ კაპიკს არ ავიღებთ მაგალითად, მთავარი არის რომ გულშემატკივრობა გვჭირდება და საბოლოო სასახლის გელოდობით 14-ში ყველას. სო, წავედით. დავაი, აბა თქვენ. მადლობა, აბა კაი დრო ისტარება ძმაო და კარგი. მოკითხვა ბიჭებს. ლევანთან და ემილიასთან ანუ დაგვავიწყდა რომ გვეთქვა, ალო ლევან გამარჯობა, მოკლედ რაზე გიხრეკავ? ფოტო რო გადავიღეთ თქვენთან, არ გითქვამთ ვისთან უნდა წავიდეთ და ვინმე ადამიანი შეგიძლია გითხრა ვინმე ცნობილი ადამიანი, ვისთანაც წავალთ მოკლედ ფოტოს გადასაღებად რა. ნებისმიერი არა აქ აუცილებელი მნიშვნელობა არ არის რომ იუთუბერი იყოს. სპორტსმენი შეგიძლია კი. ლევან საგინაშვილი. უი რა დამთხევა? რა დამთხევა? კაი, მადლობა, მადლობა. ლევანი ლევანთან გვიშვებს, კაი. ლევანს უსარტყავებთ, ლევანს. მოდის? დავიმალოთ მოდის. ლევან ერთი წუთით სადმე რო გააჩერო უცბად. ლიუს მილიონი გამომწერი. ქსესუსა რო იყოს ჩასაფრებული. წავიდა. ქსესუსა რო იყოს ჩასაფრებული და სანამ ლევანი გადმორო გადაუღოს და გაიქცეს. ლევან შენ გაიხარე ძმაო, როგორ ახარ? პირველ რიგში 21 ივნისს ისურვებთ წარმატებებს, გულშემატკივრობთ, რა თქმა უნდა, მთელი საქართველო 6-0 რა. ესე უნდა დავიცვათ ქამარი, ეს ვერ გვეპარება შენს გამარჯვებაში ჩემო ძმაო. როგორ ფორმაში ხარ ისე? როგორ გრძნობ თავს? საუკეთესო. ძალიან მაგრა კი გამოიყურები. იმინა ჯანზე ხარ, ხო? მართლა როგორ კონდიციაში ხვდები ისე რა? საუკეთესო რა. ვაუ, ერმეს დაგერხევა ძმაო. ხელი მოგტყდება მაგიდაზე იმინა რა. გულშემატკივრობთ წარმატებები. ახლა ერთ სელფს გადავიღებთ ძმაო. ერთი სელფი ჩავა კარტოჩკოთ. ძალიან მაგრა ფორმაში ხარ. ეჭვი არ გვეპარება შენში ძმაო. აბა დროებით. აბა ჰე. ლაშა. ეხლა ვფიქრობ, მე რო აღარ ჩანო არ ისეთი დიდი წარო. აგერ მოდის ჩვენი ძმა. საბა რა ჯანზე ყოფილა თო? რა დაღლილია. ვიდეოებში კი არ ეტყობა ესე ჯანზე რო ვარ. რა ვახარ საბა? კარგად ბიჭო, თქვენ როგორ ახართ რა კარგად, მოკლედ შენთან ფოტოს გადასაღებად ხო, მითხრა გიონდა, როგორ მიდის ჩელენჯი? მე მგონი ვაგებთ. ხო, ავიგებთ, არ ვიცი. ავი ბასეინში იმედი არ ამოყოფ. მოდი ფოტო გადავიღოთო და გეტყვი შემდეგ წესებს. ხო, არის კაცაც სველი არ მოდის. არა, ოშო. ჩვენ დავსველდით. ეგ ეხა ვიღაცასთან უნდა გაგუშვა რა. მე გაგიშვებთ. კი იცი და ვინმე გექნებოდა ეხა მოფიქრებ. ყზე რო იწყებოდეს რამე ეგეთი გვარი ხო არის? ყზე რო იწყებოდეს ძალიან კაი ადამიანს ვიცნობ ერთს. კორგოტას, ხო? ლიგის ფინალისთვის ემზადება ჩვენი ძმა. მოგებულია და ორ გოლს გაიტანს კვარაც, ნო. ჩვენი კვარა მე ვიცოდი რომ კვარს რა თქმა უნდა. ვინმე იცი მართლა ისეთი აი მილიონი მინიმუმ საბა შენ გაველოდებით მინიმუმ მილიონი. ლიანა ჯოჯუას ხავს, შემილია დაურეკო. კაი დაურეკე აბა. ლიანა გამარჯობა, როგორ ხარ? გამარჯობა, კარგად მადლობა, შენ როგორ ახარ? კარგად გაიხარე. საით ახარ? ამის სხვა ემზადები თუ ბათუმი. ბათუმი, ჩემ მეგობრებს სჭირდება დახმარება. ვაგებთ და ფოტო გჭირდება. ფოტო სჭირდება ბათუმში. რაც ეგე რო გავაკეთოთ რო აი დაგვენახოთ. გამონაკლისი რო დაუშვათ, ჩაუშვათ. ცელობა რა, YouTube-ისთვის ცელობაც ბევრს ნიშნავს. ბათუმში ვერ ჩამოვლენ ეხლა თორე განმოფრინდებოდნენ. აი მასა გადავიღოთ, მოდი რა. მოდი ერთ ფოტოში. შეატრიალე კამერა, კამერისკენ შეატრიალე. აი გადაგვირე. სავ მოკლედ ეხლა კარგი, მათ ძალიან დიდი მადლობა, როგორც არ უნდა იყოს. ვინმე ისეთი გვინდა რა, რომ აქვე გადავიღოთ ერთი 100, 200, 300, რავი. თბილისში რო იყოს. თბილისში რო იყოს. ალო. გამარჯობა, იბერიას ფეხბურთელს ვესაუბრები? დიახ. მე ჟურნალისტი ვარ, ჯეოთიმი საბა საპანაძე და თქვენთან მინდა სახლში გადმოსვლა. სახლში მინდა გადმოვიდე თქვენთან. მოკლედ რაზე გირეკავთ? ჩემ მეგობრები, კორკოდა და ქსენსუსა, გეცოდინება ალბათ სავარაუდოდ. იღებენ ვიდეოებს, ჩელენჯს იღებენ მოკლედ რა. TikTok-ის ლეგენდასთან მინდა რომ გამოუშვო ფოტოს გადასაღებად და თუ შესაძლებელია რომ ბიჭები თქვენსკენ გადმოგტყორცნო. შეგიძლიათ გადმოტყორცნო. ძალიან დიდი მადლობა საბას. აი საბა, იმენა ლეგენდა ხარ ძმაო, საქართველოს YouTube-ის ფეხბურთი არ ვიცი, ეს კაცი არის. კი, საბას აქვს ძალიან დიდი დამსახურება და საბა გვიყვარხარ და აბა გერმანიაში მიდივარ და ლიგის ფინალების ბილეთები. კაი, ხა მოვედით ფოქსი ელენიკოსთან, რა აქ უნდა იყოს ფოქსი და მე რომ ნახოთ ფოქსი ვისთან გაგვიშვებს. აჰა, ესე იგი, ფოქსი ელენიკოსთან სელფი დაფიქსირდეს. ეხლა შენ უნდა გითხრა ვინმე ისეთი ადამიანი, ვისთანაც გაგვიშვებ რა. ახლო თუ იქნება უკეთესია რომ ფოტო გადავიღოთ ვინმესთან, ვისთან. არა, ხშობა იუთუბერია. არ ნებისმიერ პლატფორმაზე მთავარია გამომწერები ყავდეს. მიშო. მიშოსთან? მიშოსთან გაგვიშვებ. მოდი. მიშოსთან გადავიღოთ ერთი ფოტო. კარგად. ხო. როგორ ახარ? კაი, ერთი ფოტო მიშოსთან. მინდა სელფი ძმაო. კაი, მოდი, ერთი სელფი მიშოსთან. ვინმე ადამიანი გვირჩია, ვისთან გაგვიშვებ ფოტოს გადასაღებად. ლინაკო არის აქ. ლინაკოსთან შუაში დაგექი. ლინაკოსთან. ლინაკო ეხლა უნდა გაგვიშვა ვინმე ისეთ ადამიანთან, ვისაც ბევრი გამომწერი ყავს. ვინმე არ ვიცი. ახლო თუ იქნება უკეთესია რა, არ ვიცი. ჰიტასთან წადით. ჰიტასთან? მე ქოქრდანში ცხოვრობს. რავი, დაურეკე რომელი საათია. აი ჰიტა. მარტო. ვინ არის ხალხო? კარგად. ვისთან გაგვიშვებ? მე გიშვებთ ბიჭებო მამისთან. მამისთან? მამისთან გაგვიშვეს ეხლა. მოდი მამი, ერთი ფოტო გადავიღოთ. მე ესეთი დამთხევა ჯერ არ მინდა. არ მტყვა შუაში დადექი? შუაში. კარგად. და ვინმესთან უნდა გაგვიშვა რა. ახლო თუ იცი. ახლო თუ აჩი სად არის? აჩი აქ არის. აქ მე დავდგები აქეთ. როგორი ბუნებრივი ვიდეოა ღმერთო. ეგ არისო. შენ უნდა გაგვიშვა ვინმე ადამიანთან რა. თქვენ წადით არა, უთხარი რომ უკვე გადაიღეს თქო. მადლობა. თუ მოვიდა, არა მგონი. ეგ არის. ეხა დაურეკოთ დათუნას. მოკლედ მოვედით ქოროსთანაც. ხო ვარ კოცე TikTok-ზე? ხო. 200,000. აუ რა მაგარი ტიკტოკერი ხარ. ეს რაღაც მახსოვს ეს სიტყვა. სო ფოტო გადავიღოთ. ძალიან მაგარია. აქ ვინმე არის ვინ რო გაგვიშვა უცებ ორი წუთით? ბევრი გამომწერიანი? აი ისე რა. არასა ფოტო გადავიღე. ამაკის წევრები არიან, ბასტოც არის შეგნით. წამო ბასტოსთანაც გადავიღოთ. წამო. მადლობა. მე თავისუფალი ვარ. ზდარობა, ზდარობა, ზდარობა. მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ. TikTok-ზე გაქვს? არ გვერდი? კი. რამე გამწერი ყავს? 200,000 მყავს. ინტელექტუალურ რაღაცას. 200,000 ბასტოსგან ძალიან მაგარია, მახსოვს. 200,000. არა, იმაზე მეტი ყავს, 200,000 არ ყავს. ოთახზე მაქვს მეტყვი რამე. ხო შენია ეგ იმენა, ხო? მაქით დავიწყე. სო, ეგ და უკან არ დამიდია 2 წელია ვიდეო და რამდენი დარჩა არის 105 დარჩა. 105,000 ყველაზე მეტი სად ყავს? აი ეს არის 105,000 რა კლიჩდა ჩემი. სო, ჯიგარი. ეგ ხო, ქოროც აქ აქვს. ქორო გადავიღე. 14 ივნისს გელოდებით საქართველოს სახელით აგერ ის სამივე ადამიანი და კიდევ რამდენიმე ვიბრძოლებთ, რომ დავამყნოთ აზერბაიჯანის YouTube სპიდი ჩამოდის, ხო? სპიდის ჩამოყვანაც გვინდა რა. გვინდა შექმნათ ისეთი ორგანიზაცია, ისეთი კომპანია, ისეთი რაღაცა რა, ისეთი ტურნირი, სადაც მერე ყველას მოხდება თამაში რა. ანუ რო რამე და ოთახი უეჭველი ჩაგვეთვალოს. არა ბიჭო, მიროს აქ უცხოური არ ხარ, ხო? მიროს აქ უცხოური არ ხარ. ნახე ქორო. უეჭველი, აბა რა, ის ოთახი, ქორო და ჰამაკი. შენ ჰამაკი? 80000 შეჩემ. აბა რა, და უცხოური არ ხარ, ხო გაქვს? უცხოური არ ხიც? აა, აგერ უმაგრესი ადამიანი, როგორ ახარ? ეს კაცი მაფიაში დახმარებისთვის. არ თვითონ მოვიდა მაფია შენთან. თვითონ მოვიდა მაგრამ ეხლა მაფია. ცენზორს ვიდეოში. რაღაც ვიდეოს ვიღებთ რომ რაც შეიძლება მეტი გამარჯობა. ჩვენ თვითონ ძალიან უყვარხარ. გაიხარე, ძალიან დიდი მადლობა. სურათს ვიღებთ მოკლედ რაც შეიძლება მეტ ცნობილ ადამიანთან გამომწერებს ვადარებთ. 3 საათი გქონდა დრო. ერთ ჩაგაკარტოჩკებთ. მოდი, შენც გამოჩდი. შენ არ გაქვს ბიჭო? იყურე იქეთ. Instagram-ი, YouTube, ვინმესთან ხო არ გაგვიშვა? აქ ახლო მეზობელთან მე ხო არ ცხოვრობს. მე მოიცა გავიხსენო. აუ ფაკო მოგვედი ცხოვრობდა აქვე, მაგრამ გათხოვდა. არა, მე მგონი გათხოვდა თუ რა. აი გზად მოკლედ ეხა ჩვენ ვაპირებთ რუსთაველზე გასვლას. ათაკო საზინოც გათხოვდა ეგეც რო. აქ TikTok-ში მაგრად თხოვდებიან. ჩემთანაც რო გადმოხვიდე იქ, ჩემი მეზობლები გაათხოვო, არ გინდა? აუ ლოქიზე კიდე ვინ ყავს მოიცა? ანუ შენ დარჩი მარტო? მე დავჭერ. გასათხოვარს ვერ ვიტყვი, მაგრამ დასაოჯახებელიც. ძალიან დიდი მადლობა დახმარებისთვის. Please wait. ეს კიდე ინფლუენსერებთან რეკავს, ბიჭო, გადაცდა დრო. მოკლედ მოვედით, ეხლა შევხვდით ჩვენს ძმას, ჩვენს მოგზაურ და ეს ფინალზე მიდის სოსო. ჩანთაში ადგილი ხო გაქვს? მოდი ძმა, ჩაქსავ. მოკლედ მოდი ერთ ფოტო გადავიღოთ სოსო. ეგ არის. რამდენი გვემატება ყველაზე მეტი? ნახევარი მილიონი. Facebook-ზე ნახევარი მილიონი. და რა თქმა უნდა, შენს ტურისტულზე. ვისაც მოგზაურობა გინდათ, მეგობრებო, მოგზავნ. და ბუცეს ბავშვებს საწყიდულობ ეგეც უთხარებ. კორნერში. კორნერიც სოსოს ტურისტულიც იქნება, ლინკები იქნება აქ წერაში აუცილებლად. მადლობა. ეგრევე იქნება, ბიჭებო, შენ. ხარი დაუჭირეთ. არა, სოსო მართლა ძალიან კარგი ადამიანი არის, მინდა რომ გულწრფელად თქვა, რომ ძალიან მაგარი ადამიანია და სამაგალითო და ჯიცუჯი მაპატიე ძმაო. დარეკილია დარეკა ხო და პროსტა ცხენით ვერ მოვალო რა, გლდაში ვერ გამოვალო. მოვედით ახლა ჩვენ დაგვაგვიანდა ამასობაში. მზად ვართ რომ მოვისმინოთ თქვენ რამდენი შეაგროვეთ ბიჭებო. ჩვენ დავითვალეთ. რამდენ ადამიანზე გახვედით? ჩვენ გავედით, გეტყვით ზუსტად რამდენ ადამიანზე. ჰანგრიმენი, ბოლოთა, ოთარ ტატიშვილი, კი ბატონო, ოქტოპუსი, ჯეოთიმი, კორსიზი, ბასტო მოთახი ჩემიაო, მიროსი არის ჰამაკი და სოსოსი არის 500. სოსო around the world. რჩა? გუგა გიორგობიანი, გუგას მამა, 14. ხო, მანიუ, ლევან საგინაშვილი, ფოქსი ელენიკო, ინაკო, სამეგობრო, ჰიტა, მამი, ცხენით სად მოასწარეთ ამდენი? ლაჩი, დათუნა და მორჩა. თითო ცხენი დაითრიეთ და დარბოდით თუ მაგრამ ჩვენ ყავს ეუნები, მაგრამ იქნებოდა მეთქი რა ჯითო. ერთი ძალიან მაგარი ადამიანი, ძალიან მაგარი მებრძოლი. ოკეი. დუალიშვილი ჩამოიყვანეთ. აუ, ხო არ გადა. დუალიშვილი არა და მეორე და არა და მესამე. თოფურია? არა. კაცზე არა და ლიანა ჯოჯუა, მშვენიერესი. დიანა ჯუჯუა საქართველოშია? 3,500,000 არიან ბიჭო? კი. ჩვენც გვაქვს მაგრამ. ოპა. აუ. ჩვენც გვაქვს მაგრამ. ჩვენ გადავიღეთ ემილი TV. ასევე გადავიღეთ ემილი Family და დანი TV, რომელიც 2 მილიონამდე არჩია. ჯამში ყავს 5,800,000 გამომწერი. თუ კიდე მაგრამ არ გაქვთ, შესაბამის გილოცავთ. ჩვენ ვისი იმედი გქონდა? მოგებულებით უმალავები ბასეინში. მოგებულებით. და პლუს ამას ჩვენ 1,300,000 გვაკლდება. რატო? იმიტომ რომ ვიდეო კოლით იყო გადაღებული. ტყუილად გვანერვიულებს ჯიჭო. აქეთ ვარ, აქეთ ანრი, აქეთ ვარ, აქეთ. მოგესალმებით ხალხო, მე და კორკოტა ეხა გავგრილდებით დღეს. შევასრულებ და ვისაც გინდათ აუზი გამოძახებით, მომწერეთ ბიზნეს მეილზე. ბიჭებო, 50 ლარს ვიხდი, ჩამოხვალ? ბასეინი, აუ 50 ლარს, არ მოდიხარ? ჩამოხვალ? მართლა? აუ, ბოტასებით დავე, კაი, მიდი. აუ, შენ. სალამი, ჩამოდი, ბოლომდე ჩამოდი. მოდი. შორს ცხოვრობ? ჰა, საბურთალო. რა გქვია, რა გქვია? როგორ? ტა, მოდი, პაპი აღარ დაგიშთა. გაგვიმარჯოს, ა? დაიხარეს, ხო, მადლობა. ჯიგა. როგორ ახართ, ბავშვებო? მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა ამბასადორი მეც, იმიტომ რომ ესე გვერდში მიდგას და შესაძლებლობას მაძლევს, რომ ესეთი ვიდეოები შემოგთავაზოთ რა. უღრმესი მადლობა. დავალაიქოთ ეს ვიდეო? დავალაიქოთ. გამოვიწეროთ. ოპა, ეს. ჩავაბარეთ? ჩავაბარეთ. ჯიტუჯი და ლაშა გელაშვილი დააკომენტარეთ თუ თვლით რომ ჩავაბარეთ ეს ჩელენჯი. მე ვთქვი სენსუს 1-ით იწყება TikTok გათამაშებები და ყოველი კვირის ბოლოს ყოველი კვირის ბოლოს კამერამენია. კამერამენი დაგვიშობა. ყოველი ანუ ჩემი ლაპარაკიდან დასრულდა ხო ხდები? ყოველი კვირის ბოლოს მექნება TikTok გათამაშებები, ასე რომ გააკეთეთ ედიტები და გააწერეთ Xensus 1 და ყოველი კვირის ბოლოს კვირა დღეს მექნება ლაივი TikTok-ზე, სადაც თქვენ გაიმარჯვებთ ჩემო TikTok ედიტორებო. 100 ლარს მოიგებთ სამი ადამიანი. აბა თქვენიც მადლობა გიოს, კორკოტას. მადლობა ძმაო, მადლობა. მადლობა თქვენ.